2008 წელს რუსული ტანკები თბილისში რომ შესულიყვნენ, დღეს პოლიტიკური სიტუაცია დაახლოებით იგივე იქნებოდა, რაც ივანიშვილის პირობებში. ჩემი, რომელიმე ქართველი ანალიტიკოსის ან ოპოზიციის ლიდერის შეფასება არ გეგონოთ. ეს პუტინის ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგის ალექსანდრ დუგინის სიტყვებია. ის ასევე ამბობს, რომ ივანიშვილი და მისი გუნდი არ არის იდეალური ვარიანტი კრემლისთვის, თუმცა მისი სტრუქტურა და პოლიტიკა წააგავს რუსეთის მმართველი პარტიისას, რაც ძალიან სასარგებლოა პოზიციების დაახლოებისთვის. მისივე აზრით, ივანიშვილის ოცნება გარდამავალი პოლიტიკური ძალაა, რომლის მეშვეობითაც მოთხოვნა ჩნდება ახალი ტიპის პოლიტიკოსებს, რომლებთანაც კრემლი მომავალში ყველაფერზე შეთანხმდება. მოსკოვისთვის სასარგებლო პოლიტიკური ძალა, რომელიც დუგინის თქმით პოლიტიკითაც და სტრუქტურითაც ემსგავსება ეძინაია რუსეთს, სულ უფრო უსარგებლო ხდება ვაშინგტონისა და ბრიუსელისთვის, საიდანაც განგაში სიგნალი უკვე კარგახანია ისმის. დასავლეთში ნათლა დაინახეს, თუ როგორ შორდებოდა საქართველოს დემოკრატიულ დასავლეთს. ამიტომაც გააქტიურდნენ განსაკუთრებულად და ივანიშვილის პროპორციულთან მიახლოებულ სისტემაზე დათანხმება აიწურეს. მათ კარგად ესმის, რომ წელს, ისევე როგორც 2012-ში, საქართველო გზაჯვარედინზია. თუ ივანიშვილის ქართული ოცნება ხელისუფლებაში ამომრჩევლის ნების წინაამდე რჩება, საქართველოს დემოკრატიული განვითარების გზა ჩიხში შედის, ხოლო გეოპოლიტიკური ორიენტაციის ცვლა რუსეთის სასარგებლო თითქმის გარდაუვალი ხდება. ვაშინგტონმა გაფრთხილება კულისებს მიღმა დაიწყო. შემდეგი წერილობითი ფორმით სხვადასხვა დონეზე გააგრძელა. სამართლიან არჩევნებთან და კანონის უზენაესობასთან ერთად გაჩნდა ღია მინიშნებები საქართველოს ხელისუფლების მხრიდან რუსეთთან და ირანთან თანამშრომლობაზე ამერიკული ინტერესების წინააღმდეგ. ივანიშვილის ხელისუფლებამ, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ არ გააღიზიანოს მოსკოვი, აშკარად გააღიზიანა ვაშინგტონი. წარმომადგენელთა პალატაში ბიუჯეტის ასიგნირების კომიტეტმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომელიც საქართველოსთვის ფინანსური დახმარების 15%-ის გაყინვას ითვალისწინებს. თუ საქართველო გარკვეულ პირობებს არ დააკმაყოფილებს, რაც ნიშნავს, რომ სანქციებამდე მხოლოდ ერთი ნაბიჯია. მსგავსი დამოკიდებულება გამოიკვეთა ბრიუსელშიც. ოცნების მხრიდან უარი დაპირებულ პროპორციულ სისტემაზე ევროკავშირისთვის გახდა მკაფიო სიგნალი, რომ ივანიშვილი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის საარჩევნო სისტემით მანიპულირებას ცდილობდა, რაც საქართველოში დემოკრატიის დასამარებას და მომავალში ქვეყნის რუსულ ორბიტაზე გადაბარგებას გამოიწვევდა. ევროდეპუტატების მხრიდან ვაშინგტონის იდენტური გზავნილი გაისმა. ევროპულ მხარდაჭერასა და დახმარებას მოყვება პირობებიც, რომლის არ შესრულების შემთხვევაში საქართველოს შესაძლოა დაკარგოს ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული სიკეთეები. მეტიც, ევროკომისიის ბოლო ანგარიში, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, არალეგალურ მიგრაციასა და ორგანიზებულ დანაშაულთან ერთად პირველად მოხვდა მაღალი დონის კორუფცია, როგორც საქართველოს პრობლემა. რას უნდა ნიშნავდეს ერთის მხრივ განსაკუთრებული აქტიურობა, მეორეს მხრივ კი პირობითობის კომპონენტი, რომელიც პირველად გაჩნდა საქართველოსა და დემოკრატიული დასავლეთის ურთიერთობაში? პასუხი შემდეგია. ეს არის აშკარა სიგნალი, რომ ვაშინგტონისა და ბრიუსელის სტრატეგიული ინტერესები საქართველოს მიმართ არ შეცვლილა. თუმცა იგი ივანიშვილის ხელისუფლებას აღარ ენდობიან და პირობითობის კომპონენტი არის დამატებითი ბერკეტი და ერთგვარი გარანტი მათ ხელში, რომ საქართველო დემოკრატიისა და სწორი გეოპოლიტიკური ორიენტაციის ლიანდაგიდან არ გადავიდეს. თუმცა თუ ბერკეტებმა არ იმუშავა, შედეგი სავალალო იქნება, როგორც ქართული სახელმწიფოსთვის, ისე მისი თითოეული მოქალაქისთვის. კერძოდ, შემცირდება დასავლეთიდან მომავალი მრავალმილიონიანი დახმარება, შესუსტება პოლიტიკური მხარდაჭერა, დაცოტავდება და შემდეგ სავარაუდოდ გაქრება ისედაც დაბალ ნიშნულზე დასული დასავლური ინვესტიცია და, რაც მთავარია, შესუსტება პოლიტიკური წნეხი მოსკოვზე და საქართველოს ხელისუფლებაზე, რაც შედეგად გამოიწვევს კორუფციის, დანაშაულის, უმუშევრობის და სიღარების კიდე უფრო მეტად ზრდას, მეორეს მხრივ კი გააუარესებს სტაბილურობასა და უსაფრთხოებას. ზოგიერთები შესაძლოა იმედოვნებდნენ კიდეც, რომ დასავლეთისგან დისტანცირებისა და რუსეთთან დაახლოების ივანიშვილისეული პოლიტიკა საქართველოს ეკონომიკურ აღმავლობას, მეტ უსაფრთხოებას და ოკუპაციის პრობლემებისაგან გათავისუფლებას თუ არა ამ მიმართულებით ვითარების გაუმჯობესებას მაინც მოიტანდა. თუმცა პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ეს ილუზია. რაც უფრო დამთბობი ხდება საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან მიმართებაში, რაც უფრო მეტად ცდილობს მოსკოვის არ გაღიზიანებას, რაც უფრო დისტანცირდება ის დასავლეთისგან, რაც უფრო დამოკიდებული ხდება რუსულ ბაზარზე, მით მეტად თავხედობს კრემლი.
ცოცავი ოკუპაციის აქტიურად განახლებასთან ერთად ადამიანებზე ნადირობა, მათი გატაცება და მკვლელობა ყოველდღიური რეალობა ხდება. ამის ნათელი მაგალითია გუშინდელი ინციდენტი, როდესაც კასპის რაიონში საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე რუსმა ოკუპანტებმა ჯერ დაჭრეს, შემდეგ კი გაიტაცეს ახალგაზრდა მამაკაცი. დღეს ჩვენ მხოლოდ იმედი შეგვიძლია ვიქონიოთ, რომ ის 42-ის ან ტატუნაშვილის ტრაგიკულ ბედს არ გაიზიარებს. ამის მისაღწევად კი ერთადერთი ქმედითი მექანიზმი დასავლეთის რუსეთზე ზეწოლა. და თუ ხვალ საქართველოს ბელორუს დაემსგავსება, ნუ გაგიკვირდებათ, თუ ოკუპანტები ადამიანებს პირდაპირ თბილისიდან გაიტაცებენ, ისე რომ ხელი შემშლელი არავინ ეყოლებათ. თუმცა მათთვის არასასურველ პირებზე პერსონალურ ნადირობაში დიდი პრობლემა რუსებს არც ახლა ხვდებათ თბილისისგან. 2012 წელს ამომრჩეველმა ივანიშვილის ხელისუფლებას ჩააბარა სახელმწიფო, რომელიც უდავოდ იყო დემოკრატიის ხარვეზებისა და უამრავი ნაკლის მქონე ახალგაზრდა დემოკრატია. თუმცა საქართველოს მანამდე მიაღწია იმას, რაც ბალტიისპირეთის ქვეყნების გარდა ვერცერთმა პოსტსაბჭოთა ქვეყანამ ვერ შეძლო. ის იყო რეგიონის ყველაზე წარმატებული სახელმწიფო, ორნიშნა ეკონომიკური ზრდით, ევროპასა და მსოფლიოში რეფორმების ერთ-ერთი გამოკვეთილი ლიდერი, რეგიონული თუ ევროპული პოლიტიკის აქტიური მოთამაშე და დასავლეთის სანდო და გამორჩეული პარტნიორი. ოცნების 8 წლიანი მართველობის შედეგად კი იქცა დუგინის მოსაწონ რუსეთის მსგავს და მოკავშირე სახელმწიფოდ, რომელსაც დასავლელი პარტნიორები აღარენდობიან, სადაც კორუფცია, ნეპოტიზმი და ქურდული სამყარო აღმავლობის გზაზეა, სადაც სასამართლოს სამართალთან კავშირი აღარ აქვს და სადაც ყველას და ყველაფერს ერთი არაფორმალური მართველი ხავს. ტრაექტორია ნათელია. ამიტომ წელს ამორჩეველი კარგად უნდა დაფიქრდეს იმაზე, თუ რა დაუჯდება მას და ქართულ სახელმწიფოს ქვეყნის საჭის ივანიშვილისთვის მესამე ჩაბარება.